როგორ გითხრა თუ? აა, არის რაღაცა, აი, რაღაც რაღაცა. მოგესალმებით, გეგორიო, თქვენთან არის Archimay Presidents. როგორ ციცით გუშინ 31 აგვისტოს ვიყავი ნადარბაზეის ტბაზე და ვიჭირე 1 ჯიგარი. აქიან გამომდინარე, მინდა გავაკეთო მწვადი თეთრი ამურისგან. თევზი, ლიმონი, პორტოხალი, წიწაკა, ნიორი, ხახვი, ზეთი, პილპილი და შავი პილპილი, წითელი და შავი. ბოთლი, თეთრი ღვინო, შრალი. პირველ რიგში, მეგობრებო, ჩვენ არ გვჭირდება კანი და დანის მეშვეობით და თითების მეშვეობით გავასუფთავოთ, გავატყაოთ ჩვენი თეთრი ამური. ახლა ჩვენ დაგჭირდება ზეთი, პორტოხალი, შავი პილპილი, მარილი, წიწაკა. და ახლა ვამატებთ თეთრ მშრალ ღვინოს. ყველაფერი არის ზათ, მეგობრებო, სუნი მოდის, ნუ არა უშავს, ესე ვიტყვი. ჩვენ ახლა 1 საათზე დავწევთ ამ ყველაფერს, ამ სოუსში, სანამ მოვა ნაკვერჩხალი, გაცხელდება მანყალი, თევზიც იქნება მზად. თევზი არის ზათ, მეგობრებო, ახლა კიდე გრილზე შევწოვ ბოსტნეულს. კარგია. ახლა ამას დავაფარებ და სანამ ბოსტნეული მზად იქნება, ეგაც მივავ სულ ბოლომდე. ყველაფერი არის ზათ, მეგობრებო. ოდნავლიმნის წვენით. დავისხი წვენი, მეგობრებო, და ეხლა მოდით გავსინჯოთ. უბრალოდ არ ვიცი საიდან დავიწყო. ოკეი, თევზიდან დავიწყოთ. როგორ გითხრა თუ? აა, არის რაღაცა, აი, რაღაც რაღაცა. არაჩვეულებრივი გემო. უკაცრავად, მაგრამ ხო ხვდებით. ვსო თევზზე დავდებ, რაც არ მჭირდება თქვენ ღორისავით, არ მინდა გამოვიყურებოდა. ეხლა ავიღოთ ჩვენი პამიდორი. ოუ, არაჩვეულებრივი გამოვიდა, მეგობრებო. მართლა კარგი. აა, სულ სხვა თემა არის. და მოდით გავსინჩოთ კიდე ცოტა ბულგარული. ო, ნახეთ რა წვენიანია, ნახეთ. ოი, სოკოს, წვენში. ნახეთ რამდენი წვენია, მეგობრებო.
ღვინო არ არის, მაგრამ ვამბობ გული და სულით. მინდა გისურვო წარმატებები, ჯანმრთელობა, რომ გქონდეთ იმის საშუალება და იმის დრო, რომ გახვიდეთ ბუნებაში, ეგ იქნება თევზაობა, ნადირობა, სოკოზე გასვლა, ან უბრალოდ ოჯახთან ერთად სადმე პარკში. და როგორც ყოველთვის, მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეგ ვიდეო, დააჭირეთ ღილაკს like, share, subscribe. იმედი მაქვს, თქვენ ცეცი ისე მომნოთ როგორც მე. ახალ შეხვედრამდე თევზაობაზე. Па-бау!